სესიაში ძალიან მარტივი რაღაცაა ეს სერვის კონტეინერი. უბრალოდ თავიდან არის ცოტა მისახვედრი არის უბრალოდ ერთხელ რომ მიხვდე რას აკეთებს რა, იმიტომ რომ პატარა აპლიკაციებზე მით უმეტეს როცა framework-ით არ აკეთებ, ესეთი რაღაცა შეიძლება საერთოდ არ დაგჭირდეს რა. ცოტა უცხო რაღაცა იყოს შეიძლება. აი ეგ არის ძალიან მარტივი ტუტორიალი. ძალიან მოკლედ რო გითხრა რა არის სერვის მოკლედ სამ სერვის კონტეინერი რა არის მანამდე მივაქვს ჯერ უნდა ვიცოდეთ რა არის dependency injection. გიგი ალბათ ხო ესეც ტერმინი dependency injection. თვითონ ესე იგი თავით ქართულად ანუ როცა dependency injection რა გამოვა რაღაცა დამოკიდებულების inject-ი ან მიწოდება მოკლედ რა. ანუ რა არის რომ ერთ კლას ან ხო, ერთ კლას ჭირდება რომელიმე სხვა კლასის ობიექტი, ან სხვა კლასების ობიექტები, იმისათვის რომ ამ კლასმა იმუშაოს. აი ესეთი მაგალითი არის განხილული, ეს ტუტორიალი ძალიან მომეწონა, რაც ეს ვეძებდი ის მაგალითზე ამეხსნა და ეს არის სიმფონის ერთ-ერთი ავტორის დაწერილი, ძველი ის არის 2009-ში არის დაწერილი, მაგრამ ეს პირველი სამი ნაწილი ამას აგილინკავ მე ეს პირველი სამი გვერდი ზოგადად ხსნის dependency injection-ი რა არის და მე უკვე ეს სიმფონი როგორ აკეთებს, ეგეც საინტერესოა, მაგრამ შეიძლება შეცვლილიც არის, ხა ზუსტად არ ვიცი სიმფონი როგორ იმუშავა მაგ ამბავს, მაგრამ პირველი სამი უკვე ზოგადია და იმენა სიმფონის ადამიანს არ ეხება. ხო, და ან ესე იგი გვინდა უნდა გავიგოთ ჯერ არის dependency injection-ი და ეს არის როცა დავუშვათ ერთ კლასს ვაწვდით მეორე კლასის ობიექტს. და აი ესეთი მაგალითია განხილული, აი მაგალითად დავაკვირდი როგორ რაღაცაა. Session storage object class ქმნის, რომელიც ძალიან მარტივ რაღაცას აკეთებს, უბრალოდ სესიასთან სამუშაო რაღაცა ეს არის კლასი არის რა. აი მაგალითად ნახე set ფუნქცია აქვს, რომელსაც გადასცემს keys და values და სესიაში ინახავს ამ key value-ი ინფორმაციას. ძალიან მარტივ რაღაცას აკეთებს და იგივე ერთი ფუნქცია არის get-ი, რომელსაც keys გადასცემს და სესიიდან კითხულობს. ანუ ჩვეულებრივი კლასი არის, რომელიც სესიასთან მუშაობისთვის, ასე ვთქვათ, თვითონ ამარტივებს. იდეაში ისეც მარტივია, მაგრამ ნუ ზოგს მოსწონს, რომ ეს ყველაფერს კლასებში წერს რა. გვაქვს ეს session storage კლასი. და გვაქვს კონსტრუქტორში უბრალოდ cookies სახელს გადასცემს, ანუ სესიის ID სადაც ინახება. იმ cookies ყველა სახელი უნდა კონდეს. და იმ მაგ cookies სახელის შენგემოზე ასე ვთქვათ შეცვლად შეგიძლია და მაგ სახელს გადასცემს აქ. ანუ session name ფუნქციას თუ გამოიძახებ session start-ამდე, მე session start-ი ანუ სესია დაისტარტება, ამ სახელს მიცემს იმ სესიის cookies. ანუ ეს session start-ი ხო რას აკეთებს, რომ თუ არ დევს სესიის cookie user-თან, აგენერირებს რაღაც უნიკალურ ID-ს, ანუ სესიის ID-ს და ამ ესე იგი აი ესეთ სახელით cookie-ში დებს ამ დაგენერირებულ სესიის ID-ს. და შენ სტანდარტულად ეს სახელი ერქმევა იმ cookies PHP-ს ეს ID. და შენ თუ გინდა სხვა რამე დაარქვო, მაგის საშუალებაც გააქვს, რომ დავუშვათ რაღაც შენი სახელი და საიტის სახელი და რაღაც ეს ID ან რავი შენ გემოდერო შეცვალო რა მოგეთ. და კონსტრუქტორში ეგ გადაეცემა, რომ ვითომ უფრო რაღაც ისეთი ის იყოს რა, მაქსიმალურად ასე ვთქვათ, შენ გემოვნებას მორგებული კლასი, რომ რასაც გინდა შეცვლო. და მეორე კლასი არის user კლასი, რომელიც ნუ user-თან დაკავშირებული რაღაც იმეებისთვის გამოიყენება მოქმედებებისთვის და ორი მეთოდი არის აქ აღწერილი, set language და get language, ანუ როცა user-ი დავუშვათ ენას შეცვლის საიტზე, ვაკეთებთ ასეთ რაღაცას, რომ სესიაში ვინახავთ რომელი ენა აირჩია. ოღონდ სესიასთან რო იმუშაოს ამ კლასმა, user კლასმა ჭირდება აი ეს კლასი, ხო? იმიტომ რომ და ეს კლასი იმიტომ შევქმნით, რომ სესიასთან მუშაობა როცა გვინდა, ანუ ესეთი რაღაცა გვაქვს დავუშვათ ჩვენთვის, ჩვენი თავისთვის დაწესებული წესი, რომ ყოველთვის ვიყენებთ ამ კლასს, ანუ პირდაპირ აი ამ ცვლას არ ვწდებით. ეს შეიძლება იმისთვის იყოს, რომ მე დავუშვათ სხვანაირად რომ მოგვინდეს სესიის შენახვა, არა სესიის ცვლად შეანებდა მოცემთა ბაზაში, ამ კლასს გამოვცვლით მხოლოდ და სხვა ადგილას კოდში არაფერ შეცვლა არ მოგვიწევს. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ეგ იყოს, რატო შეიძლება ესე მოქცევა მოგვინდეს. ანუ ამ user კლასმა ესე იგი, რომ
შეინახოს ენა ან მოკლედ სესიაში რაღაცა დააპდეითოს, ჭირდება აი ამ კლასის ობიექტი. და ნახე როგორ რაღაცას აკეთებს ახლა ეს, ყოველთვის როცა user class-ის ობიექტი იქმნება, კონსტრუქტორშივე ქმნის, აი ნახე, this storage slab-ია, storage slab-ია შექმნილი და კონსტრუქტორში ქმნის ამ session storage class-ის ობიექტს. და ინახავს ამ storage slab-ში. და მე აქაც როცა რაიმეს ჩაწერა მომუნდება სესიაში, იძახებს this storage, ანუ this storage აი ამ კლასის ობიექტია უკვე და ეს სეთი აქ რა წერია, იქნება აი ეს სეთი, ხო? და გადასცემს ეს არის, ესე იგი, სვლადის სახელი სესიაში რაც უნდა ჩაიწეროს და ეს არის მნიშვნელობა. იგივენაირად gets როცა გამოიძახება ეს ფუნქცია და სესიის სვლადში რაც არის შენახული, იმას დაგებრუნებს. ანუ ეს არის ძალიან მარტივი მაგალითი, როცა აი ამ კლას ფუნქციონირებისთვის ჭირდება რაღაც სხვა კლასის ობიექტი, ანუ აი ამ კლასის ობიექტი. ეს უკვე არის dependency injection-ი, ახლა რო წარმოიდგინო რა. ანუ როგორ? არა, ეს ახლა არის ცუდი მაგალითი. ანუ ესე არ უნდა იმას, რა ქვია, დაწერო კოდი იდეალურ ვარიანტში, იმიტომ რომ ახლა რამდენიმე ნაკლია ქამას და ეგ ნაკლებიც აქვე არის განხილული. ერთი რომ ანუ იდეა რა არის მთავარი, რომ როცა ერთი ან რამდენიმე კომპონენტი ერთმანეთზე არ უნდა იყოს დამოკიდებული, ანუ უნდა ეცადო რომ რაც შეიძლება დამოუკიდებელი კომპონენტები იყოს. და რას ნიშნავს ახლა? შენ რომ მოგინდეს აი ამ ობიექტის სხვანაირად შექმნა, უნდა შეცვალო user class-ი. რაც უკვე ცუდი რაღაცაა. ან აქ რომ მოგინდეს დაუშვათ session storage სესიის ცვლადი, უბრალოდ ხუქი სხვა სახელით შექმნა, ხო? აი ეს პარამეტრი რო გადასცე. დაუშვათ php-sid კი არა, სხვა რაღაცა რო დააქვს. ეგ უნდა გაუწერო აქ, ანუ user class-ის კონსტრუქტორში, ანუ user class-ი უნდა დააპდეითო. რაც იდეაში ცუდი არის. ანუ ეს ეგეთი რაღაცა არ უნდა გჭირდებოდეს იდეალურ ვარიანტში. ამისათვის ხო რამდენიმე შესაძლო ალტერნატივას გვთავაზობს ახლა აქ, რომ მაგალითად ერთი ვარიანტია, რომ კონსტრუქტორში ჩაუწეროთ ახალი მნიშვნელობა, ანუ user class-ი შევცვალოთ, რაც ზეღან თქვით. მეორე ვარიანტი არისო, რომ ნახე რაღაცა კონსტანტა შევქმნათ ამ კლასის გარეთო. და აქ ყოველთვის ერთი და იგივე რაღაცა იქნება ჩაწერილი. და ეს კლასის გარეთ ეწერება ეს ცვლადი რა და კლასის გარედან წაიკითხავს, მაგრამ ეს მაინც ცუდი ის არის, იმიტომ რომ ეს კლასი ირიბად ხდება დამოკიდებული რაღაც გარეთ ცვლადის არსებობაზე. ხო, ანუ სადღაცას მე ეს კლასი რო დაგჭირდეს სხვა ადგილასაც და ამ ცვლადის გადაკოპირება დაგავიწყდეს, კოდი შეცდომას დაგებრუნებს, ხო, ანუ ირიბად ხდება დამოკიდებული აი ამ ცვლადის არსებობაზე. ეგეც ძალიან ცუდი რაღაცაა. მეორე ვარიანტი არისო, რომ კონსტრუქტორში გადავცეთო ობიექტი შექმნის დროს, ანუ როცა user class შექმნი, აქ გადასცე მაგ პარამეტრის სახელი. მაგრამ ნუ ეხა ერთ კლასზე როცა ხარ დამოკიდებული, ნუ კიდე რაღაც შეიძლება გამოგდეს, მაგრამ ძალიან ბევრი კლასები როცა გჭირდება, ეხა იმათ თანმიმდევრობა იმახსოვრე რომელი კლასის პარამეტრს მე რამდენი წერია და იმაც ზოგ შეიძლება რამდენიმე პარამეტრი გადაეცემოდეს აი კლას არაერთი და მოკლედ ძალიან შეიძლება ათობით და ძალიან ბევრი პარამეტრის გადაცემა დაგჭირდეს უბრალოდ რომ user-ის ობიექტი შექმნა. ანუ ესეც არ არის კარგი ვარიანტი. კიდევ გვთავაზობს რაღაცას, რომ მასივი გადავცეთო, ესეც წინა ვარიანტს გავს, უბრალოდ აქ user class მასივს გადასცემს პარამეტრების, ნუ აქ ერთი პარამეტრი გექნება, მაგრამ ესეც მოკლედ მასივში რა გამოგრჩება და რას როგორ დაწერე, გასმა არის, ამიტომ არც ერთი ვარიანტი აქედან არ არის იდეალური. ყველაზე კაი ვარიანტი, რასაც ამ შემთხვევაში, როგორც ამ შემთხვევაში შეიძლება მოიქცეთ, არის რომ შევქმნათ გარეთ user class-ის გარეთ, ნახე როგორ აკეთებს, ქმნის ობიექტს და პირდაპირ ობიექტს გადასცემს აი ამ user class. ანუ იდეაში თუ აი ამ ესე იგი session storage-ის თან დაკავშირებით რაიმე შეცვლა მოგვინდება, საერთოდ არ ვეხებით user class, იმიტომ რომ user class-ისთვის თავარი ამსავალი წერტილი არის, რომ storage class-ის ობიექტი გადაეცეს.
ან user class არ უნდა აინტერესებდეს დავუშვათ storage class-ი როგორ არის შექმნილი ან მომავალში შეიძლება თუ არა ზევით გადაეცემოდა აი ეს მხოლოდ user class გადაეცემოდა session storage class-ის პარამეტრი ხო აი ნახე როგორ რაღაცა იყო აი აქ საერთოდ პირველ ვარიანტში საერთოდ არ გადაეცემოდა არაფერი და მე აი აქედან მივიდა იმ პრობლემამდე რომ ამ პარამეტრს ვერ გადავცემთო რა აქ session storage-ო და ეს ვარიანტები რაც ჩამოვთვალე ზუსტად მაგის ის იყო რომ როგორ შეიძლებოდა ამ session storage-ისთვის გადაგვეცა პარამეტრი ერთი იყო რომ აქ გაგვეჰარდებინა და მე გვეცვალა ყოველ ჯერზე ეს user class-ი შეგნით ხარ ხა დაგვირდი მეორე ვარიანტი იყო რომ აქ გარეთ გაგვეტანა ეს კონსტანტით და ეს კონსტანტა გადაგვეცა აქ და ეს ის user class გადაცემდი აი ამ კლასის პარამეტრს ეს მოდიოდა აქ და მე ეცვდი აქ რა ამ კლასიდან აი ეს არის ძალიან მარტივი მაგალითი dependency injection-ის რომ გარეთ ქმნი ესე იგი ობიექტს რომელი ობიექტიც გჭირდება მე აი ამ კლასისთვის და აძლევ კონსტრუქტორში ეს ამ დამოკიდებულებასაც ვთქვათ ჩაწოდება შეიძლება მოხდეს კონსტრუქტორში შეიძლება მოხდეს setter მეთოდით აი მაგალითად user class-ის შეგნით კონდეს რაღაც დავუშვათ set default storage მეთოდი ასეთ რაღაცა რო იყოს ნახე აი ამ კლასზე შეიძლება გქონდეს ну ერთი ვარიანტია რომ კონსტრუქტორით გადავცეთ და შემთხვევაში იქნება ესეთ რაღაცა ხო storage Oh, construct method. This storage გადაცემულ storage, ხო? და ამ შემთხვევაში ესე იგი აქ რო შევქმნით დაუშვათ storage, ну დაუშვათ აქაც რაღაც სერიალი კლასი შევქმნათ, მოდი. storage რაღაცა. აქ კი, შეგვიძლია, ოღონდ ჯერ არ გვინდა, Laravel-ის შემთხვევაში ვნახავთ ეგ ტიპის ჩაწერა რა რისთვის გამოიყენება მე, ჯერ მარტივი ვარიანტი ვნახავთ. აქ უნდა შევქმნათ ესე იგი აი session storage-ის ობიექტი, ხო? და მე გამოვიძახოთ ესე იგი user-ი და გადავცეთ აი ამ storage class-ის ობიექტი. ეს არის ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტი შეიძლება იდეურად ერთი და იგივეა, აქ გქონდეს დაუშვათ ესეთი მეთოდი public function set default storage set default session storage რაღაც ეგეთი. და ისიც ზუსტად იგივე რაღაცას გააკეთებს. ამ შემთხვევაში აქ აღარ გადავცემთ და users რო გამოიძახებ, მე უნდა გამოიძახო user set default storage და გადასცე storage. ხო, ესეთი ვარიანტია რა. ну, უფრო რეკომენდაციას უწევენ კონსტრუქტორში გადაცემას, მაგრამ თვითონ Symfony ბევრგან იყენებს მეორე მეთოდსაც, ანუ ჯერ ქმნი ამ კლასის ობიექტს და მე ეუბნები, რომ შენ ამ ობიექტმა გამოიყენოს ესე იგი ეს ობიექტი, რომელიც სჭირდება. ხო, აი ეგ ვარიანტი არის ეს, რომ
ერთი შეგვიძლია გადავცეთ კონსტრუქტორში, მეორე გადავცეთ setter მეთოდით და ну ეს არის setter მეთოდის გარეშე პირდაპირ properties რომ მიენიჭო მნიშვნელობა. ანუ ეს property რო გავხადოთ public-ი დავუშვათ public-ი და აქ რო დაწერო დავუშვათ user storage address storage. ეს თუ ვარიანტი. ну ტექნიკურად ესეც იმუშავებს, მაგრამ მე მგონი ეს ვარიანტი უფრო ჯობია თუ ესე გინდა. კონსტრუქტორში თუ არ გინდა, აინც ამ ვარიანტს ამჯობინებდი მე პირადად. და ესეც შეიძლება. ანუ პირდაპირ აი ამ ცვლად ასე იგი setter მეთოდით კი არ მიანიჭო ამ stories მნიშვნელობა, პირდაპირ მიწვდა ესე იგი ობიექტს. properties მიწვდა პირდაპირ. ეგ სამი ვარიანტი არის მოკლედ. და აქ კიდე მაგალითი უნდა იყოს ერთი მოიცა სადღაც. ხო. ეხლა რა არის კონტეინერი და რა შუაშია ამ dependency injection-თან. კონტეინერი არის ესეთი რაღაცა, რომ წარმოიდგინო რაღაც კლასი, რომელიც ინახავს ინფორმაციას, როგორ უნდა მოხდეს აი ამ dependency-ების ობიექტების შექმნა. და პირდაპირ აწვდის, ასე ვთქვათ, ისე შექმნილ ობიექტს და იმ კლასს, რომელსაც ეს ობიექტი ჭირდება. აი მაგალითად, აქ არის ახლა ცოტა ისეთი არაპრაქტიკული მაგალითი, ანუ აი ესეთ რაღაცა ნახე. ну, ესეთი ვარიანტია განხილული, მეილის გაგზავნა როგორ ხდება სიმფონის შემთხვევაში. აი ესეთი რაღაცა Zend mail transporter SMTP რაღაც კლასი უნდა შექმნა, რომელსაც გადასცემ SMTP სერვერის მისამართებს. ხო? ანუ იდეაში მეილის გაგზავნა შეიძლება ბევრნაირად მოხდეს. ეს ერთ-ერთი ვარიანტი არის ეს, რომ SMTP სერვერს დაუკავშირდე და გადასცეს პარამეტრები და იმ SMTP სერვერმა გაგზავნოს მერე შენი მეილი. მეილს გზავნის აი ეს Zend mail კლასი. მაგრამ ამ Zend mail კლასს ჭირდება ესე იგი ეს ტრანსპორტერი, რომლის საშუალებითაც გაგზავნის მეილს. ანუ ტიპიური წეგან მეორე მაგალითი რაც განვიხილეთ, ესე იგი აი ამ კლასს setter მეთოდით ვაძლევთ dependency, თავის dependency. ანუ ეს არის dependency, ეს არის კლასი, რომელსაც ეს dependency ჭირდება და აქ ვეუბნებით, რომ აი შენ მეილერი რო ხარ, გამოიყენე ეს ტრანსპორტერი. ეს რაღაცას ვაკეთებთ აქ. ანუ აქ ეს მაგალითი რატო არის მოყანილი, რომ ცოტა ისეთი არის რა, ამ რა ქვია, ობიექტის შექმნა, ბევრი პარამეტრი ჭირდება და ეს dependency, ესეთი რაღაცის დაწერა ბევრ ადგილას თუ გჭირდება, ცოტა ბევრი სამუშაო გვექნება მოკლედ. ანუ ეს პარამეტრები ყოველ ჯერზე, როცა აი ამ dependencies გადაცემა დაგჭირდება, ესეთი ბევრი პარამეტრების სია უნდა გადავცეთ თან. მაგიტო არის მაინდამაინც ესეთი მაგალითი აქ მოყვანილი. ხო, და ეხლა აკეთებს ეს რაღაცას. ნახე, აი აქ ქმნის ესეთ კლასს, კონტეინერი დაარქვა და გვაქვს ორი მეთოდი. ერთი get mail transport-ი და მეორე get mailer. და ამ get mail transport-ში ეს ვთქვათ გაჰარდკოდებული არის აი ამ mail transporter Zend mail transport SMTP კლასის შექმნა. ანუ ერთადერთი რაც ეს აკეთებს, აბრუნებს return new და პირდაპირ აი ამ კლასის ობიექტს აბრუნებს. ანუ ყოველთვის როცა აი ამ კლასის ობიექტი დაგჭირდება, პირდაპირ შეგვიძლია დავწეროთ კონტეინერ და მე გამოვიძახოთ, ანუ შევქმნათ აი ამ კონტეინერის ობიექტი და გამოვიძახოთ ეს მეთოდი. ეს მეთოდი ყოველთვის დააბრუნებს აი ამ transporter SMTP რაღაცა კლასის ობიექტს. და აქ გვაქვს კიდე მეორე get mailer მეთოდი, რომელიც ნახე რას აკეთებს, ქმნის ისევ აი ამ Zend mail კლასის ობიექტს და ამას ხო ჭირდება თავის dependency, რომელსაც ზემოთ ვაძლევდით და ამ dependency-ს ეს dependency რომ მიაწოდოს, იძახებს აი ამ მეთოდს. თვითონ ეს კლასები, ანუ this get mail transport-ი დააბრუნებს
აი ამ კლასის ობიექტს, ხო? და აქედანაც ავითარნებს, ესე იგი, ამ ZendMail კლასის ობიექტს. აი ამ mailer ცოტა აღგნებს ბოლოს. და მარტივი რაღაცა წერია, უბრალოდ ეს გაიტანა ცალკე და შემდეგ ამ მეთოდს იძახებს აი აქ შიგნით. და ნახე ხა ეს როგორ გამარტივდა ყოველთვის როცა მეილის ასეთი გაგზავნის ობიექტი დაგჭირდება, ვქნით კონტეინერის ობიექტს და ამ კონტეინერიდან ვიძახებთ getMailers. ეხა ეს ვარიანტი ჯერ კიდე არ არის უნივერსალური, ასე რომ ვთქვათ. ესენი ხელით ესე არ უნდა იწერებოდეს. როგორ უნდა შეიქმნას ობიექტი. ამას თვითონ ასე ვთქვათ, სხვანაირად უნდა აზროვდა, მოკლედ, აი Laravel-ის მაგალითზე ვნახავთ, მე Laravel-ი როგორ აკეთებს ამას. მაგრამ კონტეინერის ეხა ვართ ამ კონტეინერის დანიშნულება რა არის? ეს კონტეინერი ინახავს, ესე იგი ინფორმაციას, როგორ უნდა შევქმნათ თითოეული კლასის ობიექტი. ანუ ყოველთვის, როცა გამოიძახებ შენ getMailers, მას მერე რაც კონტეინერს ეტყვი, რომ აი ამ კლასის ობიექტი უნდა იქნებოდეს ესეთნაირად, ამ პარამეტრებით. ყოველთვის, როცა გამოიძახებ getMailers, უკვე გამზადებული თავის დიპენდენსები ან ყველაფრიანად გამზადებული mailer კლასის ობიექტი ექნება ნებისმიერ ადგილას კოდში. ну აქ ახლა უფრო ცოტა უნივერსალურს ხდის იმ კუთხით რომ ვითომ პარამეტრები გადაეცე პარამეტრების ობიექტი გადაეცემა ანუ აი ეს გახარდებული ვარ კონდეს ეს იუზერი პაროლი და პორტები და რაღაცეები ესე იგი კონტეინერს შეგვიძლია გადავცეთ შექმნის დროს პარამეტრების მასივი ეგ რაც ეგეთოს ნახე კონტეინერს უბრალოდ კი არ ქნის როგორც ზემოთ გვეწერა შექმნის დროს აი ამ კონტეინერს გადაცემს მასივს პარამეტრების და მე აი აქ ესე იგი აი ამ ZendMail transport SMTP-ს ობიექტის შექმნის დროს ამ გადაცემული პარამეტრებიდან იღებს აი ამ პარამეტრის მნიშვნელობას მივხვდი ხო რაღაც წაკითხავს რომ ეს ცოტათი აუმჯობესებს ზედა ვარიანტს რომ პარამეტრები მაინც არ არის გახარდყოდებული რა გადასაცემი პარამეტრები მაგრამ ესეც არ არის ჯერ საბოლოო ვარიანტი, უფრო უნივერსალური უნდა იყოს იდეაში, იდეალური ვარიანტი კონტეინერი, ან შეგინთ ესეთი ასე ვთქვათ, კლასის ობიექტის შექმნა თვითონ შეგინთ არ უნდა ეწეროს, გარედან უნდა უთხრა კონტეინერს, რომელი კლასი როგორ უნდა იქნებოდეს, ამან უბრალოდ უნდა შეინახოს მე ეს მიწოდებული ინფორმაცია. ну акაც იგივე აქ ხა ეს არის გადაკეთებული ისეთნაირად რომ აქ ხა რამდენჯერაც კონტეინერს შექმნი აი ბოლო ვარიანტი მაგას აკეთებს მე მგონი რამდენჯერაც კონტეინერის ობიექტს შექმნი და getMailers გამოიძახებ ყოველ ჯერზე ახალი ობიექტი დაგებრუნდება ამ კლასის აქ აკეთებს ეს რაღაცას რომ აბრუნებს singleton-ს ამ კლასის და რა ქვია getMailer კლასის კერდა zend აი ამ კლასის singleton-ს აბრუნებს. singleton-ი არის ეს რაღაცა რომ singleton-ი არის კლასი რომლის ობიექტი მხოლოდ ერთხელ იქნება. ანუ ნახე როგორ რაღაცაა getMailers რო იძახებ თუ მანამდე არასდროს არ არის getMailer გამოძახებული. ანუ თუ აი shared-ში აკეშირებს მერე mailer-ის ობიექტს, მაგრამ თუ ამ shared-ში ჯერ არ არის mailer-ი პროცედურა ხო თუ არ არის მაგ შემთხვევაში ქმნის ჩვეულებრივად აი ამ კლასის ობიექტს და ინახავს ნახე self shared mailer-ი უდრის mailers ანუ ამ ობიექტს ინახავს თვითონ ამავე კლასის შიგნით და ყოველ შემდეგ გამოძახებაზე ახალიდან კი აღარ შექმნის ობიექტს უკვე ამ შექმნილ ობიექტს დაგიბრუნებს მაგის საშუალებაც აქვს. Laravel-ს ეგეთი რაღაცა გააკეთა.
ხდება იქ მე მგონი ეს მაგალითი აღარ გვინდა ყველა გაართულებს. აი ძალიან მოკლედ გეტყვი და თუ ვერ მიხსები რა არის, ძალიან მგონებას უნდა ძაბავ. აი აქ უბრალოდ რაღაცა ეს თვითონ სიმფონი ქმნის აი ამ SF service container class და ესეთ რაღაცა გავაკეთოთ, რომ ყველა ეს კონტეინერიო დავაექსტენდოთ, ანუ იყოს აი ამ SF service container-ი შვილობილიო. და აი ამ მეთოდებს სახელები დავარქვათ ესეთნაირად, რომ ნუ ერთი იყოს protected-იო და მე სახელი დავარქვათ ესეთნაირად, რომ იწყებოდეს get-ით და მთავრდებოდეს service-ით ყველა ვარიანტში. ანუ უბრალოდ service-ით მთავრდებოდეს ხო ეს get mail transport-ი ხო რა მანამდე. და ბოლოში მიაწერა service. ეს service მიაწერა ბოლოში. აქაც get mailer-ი ერქვა თავიდან და get mailer service-ი გახადა. და მე უბრალოდ აი ამ კლასის შვილობილი რო არის, მაგის ხარჯზე შეგიძლია დაწერო ესეთი რაღაცა, აი აქ ქმნის უკვე ისევ კონტეინერის ობიექტს და პირდაპირ ქმნის აი ესეთნაირად იძახებს, რომ უფრო მოკლედ. აი ეს არის კონტეინერის ობიექტი და იძახებს mailers. ეს ნიშნავს, რომ გამოიძახა get, mailer დიდი ასოთი და service. ანუ აქ რახან წერია maileri, რეალურად დაბრუნდება აი ეს მეილერი რო წერია ამის მიხედვით მოძებნს რომ gets და service თავშაბოლოში თვითონ მიაწევებს და მაგ სახელით მოძებნის მე მეთოდს და ის მეთოდი რასაც დააბრუნებს იმას დაგიბრუნებს აი ეს property აქ რა წერია. ნუ ცოტა ვითომ გაამარტივა ესე იგი ობიექტის შექმნა კონტეინერიდან. აი დაახლოებით ეგეთი რაღაც არის აკეთებული. და ნუ აქ შეგიძლია მარტივად ესე იგი შეამოწმო კონტეინერში გაქვს თუ არა ეგეთი ობიექტი. ნახო ყველა შექმნილი ობიექტი, რაც ამ კონტეინერში გაქვს შენახული. და კიდე ეგეთი რაღაც ობიექტების ჩატარების, ოპერაციების ჩატარების საშუალებას გაძლევს. აი ამ ესე იგი SF service container-ის ხარჯზე. ნუ მოკლედ რო შევაჯამოთ, ანუ იდეა რა არის, რომ ეს service container-ი ინახავს ესე იგი ბაზასავით არის, სადაც შენახული არის ესე იგი რომელი კლასის ობიექტი როგორ უნდა შეიქმნას. ამ კონტეინერს ასწავლის შენო, როცა დამჭირდება send mail transport რაღაცა SMTP კლასის ობიექტი, რომელსაც გადაეცემა მილიონი პარამეტრი, ესე იგი ყოველთვის როცა ამ კლასის ობიექტის შექმნა დამჭირდება ეს პარამეტრები და ყოველ ჯერზე არ უწერო ხელით, შევინახავ ამ კონტეინერში ამ ინფორმაციას და კონტეინერიდან შევქმნი მე ამ კლასის ობიექტს. ამ კონტეინერს ვკითხავ, როგორ უნდა ესე იგი კონტეინერს ვეტყვი, რომ დამიბრუნოს. მარტო პარამეტრებს არ ინახავს, აქ ესე იგი მთლიანი გზა არის, როგორ უნდა შეიქმნას ობიექტი. ან თვითონ ობიექტის შექმნის კოდი წერია, ოღონდ ეს ობიექტი მანამ არ იქნება, სანამ ამ ფუნქციას არ გამოიძახებ. ანუ სანამ ესე იგი არ კითხავ კონტეინერს, როგორ შექმნა ესეთი კლასის ობიექტი, მანამდე ეს ობიექტი არ იქნება. ანუ უბრალოდ პარამეტრები კი არ არის ჩამოწერილი. მთლიანად კოდი წერია, როგორ უნდა შეიქმნას ობიექტი, თავის პარამეტრებიან ყველაფრიანად. ამას შეიძლება უბრალოდ პარამეტრები კი არ გადაეცემოდეს, სხვა კლასის ობიექტი ჭირდებოდეს კიდე და იმ კლასის ობიექტის შექმნაც უნდა დაწერო აქ რა. ანუ მთლიანი ყველაფერი უნდა იცოდეს კონტეინერმა, მოკლედ ესეთი ობიექტი როგორ შეიქმნას. ესე იგი dependency injection-ი იყო რომ უბრალოდ ერთ კლასს აძლევდი მეორე კლასის ობიექტს და კონტეინერი არის რაღაცა კლასი, რომელიც ინახავს ინფორმაციას, როგორ უნდა შეიქმნას ეს ობიექტები. კაი, მოდი ახლა გადავიდეთ Laravel-ზე და Laravel-ი როგორ აკეთებს მაგ ყველაფერს ევნახოთ. იდეაში dependency injection-ი Laravel-ში ძალიან მარტივად არის, იმაზე ყველა იმ მაგალითზე მარტივად, რაც აქამდე ვნახეთ სიმფონიის აი ამ ტუტორიალის შემთხვევაში.
საერთოდ ესე იგი, როცა ერთ კლასს ჭირდება მეორე კლასის ობიექტი, ესე იგი, დავუშვათ ესეთი რაღაცა გვაქვს, ხო? მოდი ეს ვარიანტი როგორ გადავაკეთოთ, იცი? აი ეს რაღაც გავაკეთოთ. ანუ ესე იგი, გვაქვს user class-ი, რომელსაც ჭირდება storage-ი, რომელიც უნდა იყოს ამ კლასის ობიექტი. ესე იგი, შენ შეგიძლია აქ გააკეთო ესეთი რაღაცა, რომ PHP-ს უთხრა, რომ აი ეს ცვლადი უნდა იყოს ამ კლასის ობიექტი. ესე იგი, type hinting-ის საშუალებით, ხო? ტიპს განუსაზღვრავ, აი ამ ცვლადს რომ უნდა იყოს ამ კლასის ობიექტი და როცა შექმნი user class-ის ობიექტს, ამას ესე იგი PHP ავტომატურად PHP-ს აქ ეგ ფუნქცია, ქვია reflection-ი ქვია, რომ ესე იგი თუ მითითებული გაქვს, რომ ეს ობიექტი უნდა იყოს, აი ესე იგი ეს ცვლადი უნდა იყოს ამ კლასის ობიექტი, ავტომატურად შექმნის აი ამ კლასის ობიექტს და გადმოგცემს აი ამ ადგილას. ანუ ესეთი მაგალითია განხილული კონსტრუქტორში. ნუ ამ კლასს უნდა ხედავდეს ამ ადგილას რა. აი ეს user repository გადაეცემა, ეს არჩეულებრივი კონტროლერში ვართ ახლა. user controller-ი როგორ შექმნილი და კონსტრუქტორში ითხოვს, რომ აი ეს users ცვლადი, რომელსაც მე აქვე ინახავს, აი ამ ცვლადზე საუბარი. ესე იგი, როცა აი ამ user controller-ის ობიექტი შეიქმნება, ითხოვს, რომ კონდეს ეს user repository class-ის ობიექტი. და მეც არაფერს არ აკეთებს აქ ავტომატურად, შემდეგ რაღაცა show მეთოდი აქვს, რომელსაც პირდაპირ this users იძახებს უკვე, ანუ this users არის აი ეს ხო, რასაც აქ მიანიჭა მნიშვნელობა. მეტი არაფერი არ წერია, ანუ როცა აი ამ კლასის ესე იგი, ამ კონტროლერის მეთოდს გამოვიძახებთ, პირდაპირ აი this users იქნება აი ამ user repository class-ის ობიექტი. new user repository არსად არ წერია კოდში. აი ამ კლასის ობიექტს ხელით არსად არ ვქნით. ერთადერთი ვეუბნებით, რომ ესე იგი იმ კლასის კონსტრუქტორს, რომელ კლასსაც ამ კლასის ობიექტი ჭირდება, ვეუბნებით, რომ შენ გადმოგეცემა პარამეტრი, რომელიც არის აი ამ კლასის ობიექტი. ეს არის dependency injection-ი როგორ მუშაობს. პირველი რაც ნახეთ, ჯერ service container-ამდე არ მივსურვებთ. აქ კიდე სხვა მაგალითებიც არის განხილული. ხო, აი უკვე კონტეინერების მაგალითებია ნახე. ანუ იდეაში ეს ვარიანტი, ეს кейსი შეგვიძლია გამოვიყენოთ, როცა მხოლოდ ანუ ესე იგი ამ ესეთ სინტაქსის გამოყენება მე არ შეგვიძლია, მაგრამ დამატებითი კოდის დაწერის გარეშე, ან მარტო ეს რო დავწეროთ და მეტი არაფერი, შეგვიძლია გავაკეთოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ამ კლასს ამნაირი პარამეტრი არ ჭირდება ობიექტის შესაქმნელად. ანუ აი ამას ახლა ესეთი რაღაცა გქონდეს, რომ კონსტრუქტორში გადაეცემოდეს რაღაცა დავუშვათ user name-ის სიტყვაზე და პაროლი. ნუ რაღაც პარამეტრები არ აქვს მნიშვნელობა, პარამეტრები არ. ამას ესე ვეღარ დავწერდით ესე მარტივად, იმიტომ რომ ახლა ეს ორი პარამეტრი რო გადაეცემა და ამ მნიშვნელობა უნდა ქონდეს ამ პარამეტრებს, თუ PHP-ს ეგარ უთხარით, თავისით ვერ მოიფიქრებს, ხო, username რა უნდა იყოს და paroli რა უნდა იყოს. ანუ ამ შემთხვევაში შეცდომა დაგვიბრუნდება, რომ ეს required პარამეტრები არ გადაეცემა ობიექტის შექმნის დროს. ესე იგი, ეს პრობლემა რომ მოვაგოროთ, უკვე service container-ი გვინდა, ანუ service container-ს უნდა ვასწავლოთ, როგორ შეიქმნას session storage class-ის ობიექტი. და ეს ხდება შემდეგნაირად, ახლა ძალიან მარტივი რაღაცაა ამ შემთხვევაში.
აი ეს zip bind მეთოდი შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომ service container-ში დავამატოთ, ესე იგი, ინფორმაცია რომელიმე კლასის შესახებ, როგორ იქნება ამ კლასის ობიექტი. და ნახე ეს რაღაც ვაკეთებთ, ანუ გადავცემთ კლასის სახელს. ანუ როდესაც იდეაში აი ამ კლასის ობიექტი დაგჭირდება, რეალურად უნდა დაგვიბრუნოს აი ესეთი რაღაცა. ნახე, ქნის help new help spot თუ რაც არის ეს, რავი, API კლასის ობიექტს და გადასცემს იმ პარამეტრს, რომელიც ამ კლასს ჭირდება. ანუ, ესე იგი, როცა ამას დავწერთ, ყოველთვის როცა სადღაცას დაგჭირდება აი ამ კლასის ობიექტი, დაბრუნდება რეალურად აი ესეთი რაღაცა. ანუ არა უბრალოდ new help spot API და რაღაცა, არამედ აი რასაც ეს ფუნქცია დააბრუნებს. ესე იგი, ისე შექმნილი ობიექტი დაბრუნდება. აი აქ რო გადავცე ხა ესეთი რაღაცა. help და ესეც თუ მიწერია სადმე სხვაგან მანამდე ხო, აი ესეთი რაღაცა რო დავწეროთ რეალურად ობიექტი, აი ამ კლასის ობიექტი შეიქმნება აი ესეთნაირად. ეს იმიტომ გახდა, ამის დაწერა, იმიტომ გახდა ესე იგი საჭირო, რომ ამ კლასს აუცილებლად ჭირდება აი ეს პარამეტრი, ანუ კონსტრუქტორში. ეს არის სავალდებულო პარამეტრი, დავუშვათ, რომელსაც სტანდარტული default მნიშვნელობა არ აქვს და რო არ გადავცეთ ეს პარამეტრი, ну, required პარამეტრია და დაგვიბრუნდება შეცდომა. აქ ვერანაირად ვერ ვეტყვით, ანუ სინტაქსურად ეგეთი რაღაცა PHP-ს არ აქვს, რომ typing, ანუ ცვლაც, ესე იგი ეს zip-ი თვითონ Laravel-მა იცის, ვთქვათ, Laravel-ის შექმნილი ცვლადი არის და ნებისმიერ ადგილას ეს შეიძლება დაწერო, იცი რა ადგილას იდეაში service provider-ებში, იცი, იგი წერება აი აქ. app service provider-ი, აი აქ იწერება ხოლმე boot მეთოდში. აი აქ უნდა დაწერო ეს რაღაც. ну ნებისმიერ პროვაიდერის boot მეთოდში შეიძლება დაწერო. boot მეთოდში თუ registration-ზე ხოს register-ში უნდა იწევს. ეს არის ესე იგი უბრალოდ სახელსეუბნევი, ანუ იდეაში აქ რაც წერია, აი ეს არის იგივე რაც აქ წერია რა. typing-იც არის. როდესაც სადმე ესე იგი გვეწერება ესეთი რაღაცა. Laravel-ი ესე იგი მოძებნის აი ესე ამას უბრალოდ სახელი key-value ისინი წერია რომ წარმოიდგინო ძალიან მარტივად რა, რაღაც ასოცირებული მასივი რომ წარმოიდგინო, სადაც ეს არის key და ეს არის მნიშვნელობა რა. ეგეთ მარტივ დონემდე შეიძლება დაიყვანო და როდესაც ესე იგი dependency injection-ით ვეტყვით რომ ესეთი კლასის ობიექტი გვინდა, ჯერ იმ მასივში მოძებნის, აი ამ სახელით აქვს თუ არა, რამე კლასი, ანუ key არის თუ არა ეს სადმე გამოყენებული და თუ არის გამოყენებული, გამოიძახებს value რაც არის, ანუ ფუნქციას გამოიძახებს და დაგიბრუნებს ამ ფუნქციის შედეგს. თუ აწერია service container-ში ესეთი რაღაცა არსად, ну შეიძლება რომ თვითონ შექმნას ობიექტი უბრალოდ new, აი ამ რაღაცას დაწერს და მე ეს თუ შეცდომას დააბრუნებს, ეგ უკვე დაგიბრუნებს საბოლოო ჯამში შეცდომას. იდეა არის რომ თუ უბრალოდ თუ პარამეტრის გადაცემა არ ჭირდება და უბრალოდ new რაღაცა სახელი, კლასის სახელი მუშაობს, ჩვეულებრივად ამის დაწერა საერთოდ არ ჭირდება. ეს არის ერთი გზა, რომ ესე იგი service containers ასწავლო ამ ობიექტის შექმნა და მეორე კიდე უნდა იყოს აქ სხვა ვარიანტები.
ხო, აი ეს არის მაგალითად ერთ-ერთი ვარიანტი. შეგიძლია აი ეს ფუნქცია საერთოდ არ გამოიყენო. აი ესეთნაირად გააკეთა ნახე. რაღაცა API ფუნქცია შექმნა. გარეთ და აქედან პირდაპირ ეს რაღაცა გააკეთა. ან თუ ეს შეიძლება გამოგადგეს მაგალითად, რომ თუ ეს ობიექტი უკვე შექმნილი გაქვს, მანამდე რაღაცა სხვა მიზნით, აქაც პირდაპირ შეიძლება დავუშვათ გადასცე ესეთი რაღაცა. ან შეიძლება უბრალოდ ეს სინტაქსი უფრო მოგწონდეს და ესეთი რაღაცა გააკეთო. შექმნა გარეთ ობიექტი, აი ამ რაღაცა კლასის, არ აქვს მნიშვნელობა რა არის და უთხრა რომ როცა გამოიძახებენ ამას, დააბრუნე რეალურად აი ეს. ეს არის სინგლეტონის ვარიანტი, ანუ ყოველ ჯერზე ეხლა ესეთი ვარიანტით, როცა ბაინდს იძახებ, ყოველთვის როცა ამას მოითხოვს ვიღაცა, შენ რეალურად ყოველ ჯერზე ახლიდან იძახებ მაგ ობიექტის შექმნას, ანუ ყოველ ჯერზე ახალი ობიექტი მიეწოდება იმ კლასს, რომელიც მოითხოვს მოკლედ თავის დეპენდენსებში ამას რა, ანუ აი ამ users ამ user-ის 10 ობიექტი რო შექმნა, 10 ჯერვე ახალი ობიექტი მოეწოდება აი ამ helpful tab-ის. აქ თუ დაწერ ბაინდის მაგივრად singleton ქვია, ანუ ისა users კონსტრუქტორს რო გამოვიძახებ, იმის ჩაწერა არ მიწევს ხოებში პარამეტრს გადაცეს. ამის? ამის ჩაწერა ყველა ვარიანტში მოგიწევს. აი ხომ ხო იმის შექმნის ობიექტის. ხო, არა, შექმნის დროს აღარ მოგიწევს. მაგალითად სარიელით ავტომატურად ეს ობიექტი კი ბატონო, ავტომატურად ეს ობიექტი გადაეცემა. უბრალოდ singletons რო დაწერ, ეს ობიექტი ერთხელ შეიქმნება მემორიში და ყოველთვის ის ობიექტი მოგეწოდება. ერთხელ შექმნით. ახალი ობიექტები ყოველ ჯერზე არ შეიქმნება. აი აქ უფრო ესეთი ვარიანტებია. შეიძლება აი ამ კლას user controllers ყოველთვის რაღაცა ობიექტი კი არ ჭირდებოდეს, რომელიმე სხვა კლასის არამედ უბრალოდ რაღაცა ცვლადი ჭირდებოდეს, ანუ რიცხვი რაღაცა, ხო? string-ი ჩვეულებრივი არ არის აუცილებელი, რომ ყოველთვის ობიექტი ჭირდებოდეს. მაგის ასე ვთქვათ მითითება შეგიძლია რომ როცა ასე ნახე როგორ რაღაც წერია როცა აი ამ კლას ჭირდება ესეთი ცვლადი აი აქ როგორ წერას რაღაცა variable name-ი ან გვიწერია ეს დავუშვათ და გვიწერია ეს რაღაც აი როცა აი ამ კლას ჭირდება variable name-ი მიაწოდე ეს მნიშვნელობა, ანუ ეს value სადღაცა ზემოთ იქნება განსაზღვრული რაღაცა ცვლადია. ანუ ესე იგი პირდაპირ იმის საშუალებას გაძლევს, რომ მხოლოდ ისევ ეს დაწერო რა. აი ესეთი ვარიანტი რო გქონდეს. ანუ ეს არაფრის ობიექტი არ არის, უბრალოდ რაღაცა რიცხვი არის, ანუ string-ია. მაგ ვარიანტში მარტო service containers რაც ახამდე ვნახეთ, მხოლოდ იმით ვერ გამოიყენებ, ხო? იმიტომ რომ ეს საიდან მოიტანოს, არ იცი შეიძლება რა და აქ ეუბნები ესეთი რაღაცით, ისე this ონაპტოში binds მაგალითად when მეთოდს იძახებ. ეს არის მთლიანად ამ კლასის მისამართი user controller-ის. ესე იგი needs მეთოდს იძახებ და give მეთოდს იძახებ მე. აი მეთოდი მაგ ის გავსი ხო მაშინ
getMailer-ი არა, bind-ი პირიქით შიგნით წერს ინფორმაციას. set რაღაცა რო იყო, ხო, დაახლოებით ეგეთი რაღაცა არის. ოღონდ ეს უფრო მარტივია ბევრად, ვიდრე ის წინა მაგალითები იდეაში აქ უბრალოდ ეუბნევია, ესე იგი binds როცა იძახებ ეუბნევი კლასის სახელს. ანუ როცა აქ წერია ეს რაღაცა, რომ როცა რომელიმე კლასი მოითხოვს მონიშნული რაც არის ამ ტიპის ცვლადს, ხო, ჩვენ ხო ზუსტად მაგას ვთხოვთ ახლა აქ dependence-ად. როცა რომელიმე კლასი მოითხოვს ამ ტიპის ცვლადს, მოდი ბანცდაწერ, მიაწოდე ეს, გაუბრუნე ეს ინფორმაცია. ეგეთი რაღაც მიწერია აქ ხა ჩვენ მეტი არ. ეს bind მეთოდი იძახებს service container-ი, უბრალოდ ინახავს service container-ში ამ ინფორმაციას, რა. ეს service container-ი არის რაღაც ბაზა წარმოიდგინე, რომელშიც შენახული არის, ესე იგი, რომელი ობიექტი როგორ უნდა შეიქმნას. ანუ აქ შენ service container-ზე ასწავლი, რომ როცა ამ კლასის ობიექტს მოგთხოვენ, ესეთი რაღაცა დაუბრუნე. რომელი მეთოდი? Register მეთოდი ეშვება მანამ სანამ ესე იგი კონტროლერამდე მიხვალ. ანუ როცა კონტროლერს მიაკითხავ და კონტროლერის ობიექტი იქნება, ეგ ყველაფერი უკვე დამთავრებულია. იმიტომ რომ მაგას უკვე კონტროლერში იყენებ, ან კონტროლერამდე რო არ იყოს, ეს აზრი არ იქნებოდა მანამდე. ყველაზე პირველი რაც ეშვება, ერთ-ერთი ყველაზე პირველი არის ეს, რომ ყველაფერი დარეგისტრირდება, ყველა service provider და მერე ეშვება routeri და მერე ეშვება კონტროლერი. ხო. და აქ ახლა კიდე რამდენიმე ვარიანტები არის იდეაში როგორ შეიძლება კიდე სხვანაირად წასვლა დაარეგისტრო service container-ში რაღაცა ეგეთი ინფორმაცია. აი მაგალითად აქ წერია ესეთი რაღაცა, რომ როდესაც მოითხოვენ აი ამ რაღაცა event pushers event pusheri არის წარმოიდგინე რაღაცა ზოგადი კლასი. ესეც ძალიან სხვათა შორის ესეც ძალიან ეს არის საჭირო რაღაცაა და ხშირად შეიძლება გამოგადგეს. ანუ აქ ესეთ რაღაცას ეუბნები, რომ როცა მოითხოვენ event pushers, შენ ანუ უფრო კონკრეტულ კლასს აძლევ, ანუ redis event pushers აძლევ რა. ანუ ეს შეიძლება იყოს მაგალითად უფრო მარტივ ვარიანტი, რომ ვთქვათ რა ჩვენ ვიცით, მაგალითად აქ იყოს app contracts რაღაცა db მონაცემთა db მონაცემთა კლასის რაღაცა ზოგადი მონაცემთა ბაზის რაღაცა ზოგადი კლასი თხოვდეს დაუშვათ კონტროლერი და შენ რეალურად აძლევდე რაღაცა MySQL db-ს. ანუ როდესაც რომელიმე კლასი ესე იგი dependence-ად მოითხოვს აი ამას ესე იგი, ისა ეს რაღაცა როცა დაწერება რეალურად ეს db იქნება აი ამ კლასის ობიექტი.
არა ეს, რასაც თვითონ ითხოვს. არამედ აი ამ კლასს. უფრო ესე იგი ეს არის რაღაცა ზოგადი კლასის სახელი და შეიძლება კონკრეტულ იმპლემენტაციას აი ამ კლასის, რომელსაც შენ რეალურად იყენებ. ეს რატო შეიძლება დაგჭირდეს მაგალითად რომ ისევ იგივე რაღაცაა რომ ასე იგი ეს კლასი უნდა იყოს რაც შეიძლება დამოუკიდებელი და არ უნდა ასე იგი შენ რომ დავუშვათ სხვა მონაცემთა ბაზაზე გადახვიდე ამ კლასის შეცვლა არ უნდა დაგჭირდეს. აქ რომ შენ პირდაპირ MySQL DB-ს ითხოვდე და შენ რაღაც მე მოგინდეს MongoDB-ზე გადასვლა სხვა რაღაცაზე უნდა მოხვიდე და ყველა კლასი სადაც მონაცემთა ბაზის იმას ითხოვ რა ქვია ობიექტს ყველა კლასის შეცვლა მოგიწევს. არა იმის ხარჯზე რომ შენ აქ რაღაცა ზოგად იმას ითხოვ ზოგად DB კლასს და შემდეგ აკონკრეტებ აქ რომ ეს ზოგადი კლასი შემთხვევაში რა უნდა დაბრუნდეს. ერთადერთი გამოცვლია აი ამ ხაზს დავუშვათ რაღაცა გადასცემ აქ MongoDB და აქ არაფერი შეცვლა არ მოგიწევს მოკლედ. ოღონდ ამ ნაწილის შეცვლა არ მოგიწევს. Linear არის ინტერფეისი რო შექმნით. ის რო გავაიმპლემენტიროთ SQL-ს და Mongo-ს და ხო, ეგეთ რაღაცა იდეაში ეს შეიძლება ინტერფეისი იყოს რეალურად და არა კლასი. ესეთი კლასი არ არსებობდეს, საერთოდ არ არის საჭირო. იმიტომ რომ ამ კლასის ობიექტი არც არ იქნება, რეალურად იქნება ამ კლასის ობიექტი, როცა ის კონტროლერი შეიქმნება. აქ ნებისმიერი მოგონული რაღაც შეიძლება იდეაში გეწეროთ ერთი რაღაცა და ამას როცა მეთქო ეს დაბრუნდება. ეს უნდა იყოს იდეაში ინტერფეისი და ამ ინტერფეისს უნდა იმპლემენტირებდეს ეს. ან აბსტრაქტული. ხო, ან აბსტრაქტული კლასი არა. აი კიდევ უფრო ესეთი მაგალითია, ვთქვათ, advanced case-ი. აქ შეიძლება დაჟე იმის გაკონტროლებაც, ესე იგი, როცა ორ სხვადასხვა კლასს სჭირდება ერთი და იგივე კლასის ობიექტი. ესე იგი, სხვადასხვა ობიექტები დაუბრუნო თითოეულ კლასს. ანუ მაგალითად ნახე როგორ რაღაცა ორი კონტროლერი გაქვს, რაღაც ფოტო კონტროლერი და ვიდეო კონტროლერი. რომლებშიც გიწერი ეს რაღაცა რომ ეს ან ფოტო ან ვიდეო უნდა იტვირთოს სერვერზე. ფოტო კონტროლერში აკეთებ ეს რაღაცა თუ იუზერი ფოტოსაც აირჩევს იმას ტვირთავს სერვერზე და ვიდეო კონტროლერში რა ვიდეოსაც აირჩევს იმას ტვირთავს სერვერზე. ორივე ამ კლასს სჭირდება რაღაცა file system კლასი, რომელიც ამ სერვერზე ინფორმაციის შესანახად გამოიყენება. როგორც იქ რაღაც session storage კლასი ქონდა, რომელიც სესიაში ინახავდა ინფორმაციას, აქ გვაქვს file system კლასი, რომელიც ფაილურ სისტემაში ინახავს ინფორმაციას. მაგრამ დავუშვათ ეს ფოტოები პატარა აზომაში და პირდაპირ გინდა რომ ლოკალურ სერვერზე შეინახო, მაგრამ ვიდეოები ბევრია და გინდა რომ სადაც cloud-ზე შეინახო. ანუ რეალურად ერთი და იგივე კლასი კი ჭირდება ორივეს ეს file system ჭირდება, მაგრამ სხვადასხვანაირად გინდა რომ მუშაობდეს. ამის შემთხვევაში სხვანაირად გინდა რომ მუშაობდეს, ამის შემთხვევაში სხვანაირად. ამიტომ ეს რაღაცას აკეთებ, რომ უფრო კონკრეტულად უწერო, რომ როცა ესე იგი ზოგადად ეს file system კლასი ჭირდება თუ ეგეთ რაღაცას კი არა, ესე იგი როცა ამას ჭირდება, აი when ესე იგი აი ამ კლასს ჭირდება needs და give ეს სამი მეთოდი გინდა მოკლედ. needs ესეთი კლასი მიეცი აი ეს ეუბნები, ესე იგი, აკონკრეტებ, რომ ეს კლასი უნდა შეიქმნას აი ამ პარამეტრის გადაცემით. და როცა ესე იგი ვიდეო კონტროლერ კლასს ჭირდება file system კლასი, მაგ შემთხვევაში ეს storage კლასის ობიექტი უნდა შეიქმნას ამ ეს სამი პარამეტრის გადაცემით და ეს მერე ამ storage კლასს ესე იგი ამით ეუბნები storage კლასს, რომ უკვე ეს სამთან უნდა იმუშაოს და ეს სამი Amazon-ის cloud-ის სახელია რა. ანუ ამ პარამეტრის გადაცემით ეუბნები, რომ storage კლასმა უნდა იმუშაოს ლოკალურ file system-ასთან და მერე ეს ფოტო კონტროლერი რა ინფორმაციასაც გადასცემს, უნდა შეინახოს ლოკალურ file system-ში და ამით ეუბნები, რომ უნდა შეინახოს სადღაც cloud-ზე. ანუ იმის მიხედვით, რომელი კლასი იძახებს, ერთი და იგივე კლასის ობიექტი გადაეცემა, რეალურად, ანუ ისევ storage კლასის ობიექტი მისდის
მაგრამ სხვადასხვანაირად დაკონფიგურებული. ისევ და ისევ აი ამის ხარჯზე, ესე იგი აქ დააქვთ ამას დავუშვათ რაღაც ფოტო კონტროლერი, აქ უბრალოდ დაწერე რომ გინდა რაღაც file system class-ის ობიექტი და პირდაპირ დავუშვათ რაღაცა ესეთი upload მეთოდი გექნება აქედან upload და რაღაცა დატას გადასცა. ხო? იმის გამო რომ ესე იგი ფოტოკონტროლერს აქ ესე იგი გვიწერია რომ ფოტოკონტროლერს ესეთნაირად დაკონფიგურებული storage class-ი უნდა გადმოეცეს, ეს data შეინახება ლოკალურ სერვერზე. მაგრამ აქ იგივენაირად რო გვეწეროს ესე იგი ვიდეო კონტროლერი ხო? ეს data უკვე შეინახება S3 Amazon S3-ში რაღაცას მოკლედ როგორც გადავაკონფიგურებთ. ну servis კონტეინერი, ანუ ამ გვერდზე ძირითადი რაც იყო იგი იყო რა. რა მეკითხავი ხო არა ეგეთ. service provider-ში ხდება ესეთი რაღაც. ну იდეაში service provider-ი არის ადგილი, სადაც აი ესეთი მაგალითად service container-ის რეგისტრაცია ხდება და ზოგადად კიდე ბევრი სხვა რაღაცის რეგისტრაცია შეიძლება ამ ადგილას. ანუ იდეაში ყველა ძირითადი ფუნქციონალის, აი bootstrapping-ი, ესე იგი ჩატვირთვა ხდება service provider-ების საშუალებით. აი ეს რამდენიმე service provider-ი მოყვება თვითონ Laravel-ს. app service provider-ი, მაგალითად, out service provider-ი, რომელიც strats დაკეთებს, ну ავტორიზაციასთან დაკავშირებულ რაღაცებს, event service provider-ი, road service provider-ი. იდეაში ხო, ანუ ძირითადი ფუნქციონალი რაც არის, აი ამ service provider-ების საშუალებით ხდება ამის რეგისტრაცია და აი მაგალითად modules თუ დარეგისტრირებ modules თუ დაამატებ RAM plugins მაგის ასე ვთქვათ ფუნქციონალის ჩაშენებაც Laravel-ში service provider-ების საშუალებით ხდება. აი წინა ლექციაზე დავაყენეთ რაღაცა debug-ის კლასი ხო, ქვემოთ რო ეს იმას ამატებდა. მაშინ თუ გახსოვს ჩვენ ესეთი რაღაცა გავაკეთეთ, აი ამ ფაილში დავამატეთ, აი ესეთი providers massive და აქ ჩავამატეთ აი ეს debug bar-ი და რაღაცას provider class. ხო ეს ანუ ეს რაღაცა იყო რომ ამ debug bar-ში არის მოკლედ ესეთი კლასი, service provider-ი ქვია და ესე იგი აი ამ debug bar-ის ფუნქციონალი რო გადმოვიდეს და Laravel-სთან ერთად იმუშაოს, ეს კლასი უნდა დაარეგისტრირო როგორც Laravel-ის service provider. service provider-ის ნებისმიერი კლასი, ჩვეულებრივი PHP-ის კლასი შეიძლება იყოს service provider-ი. ამისათვის არის საჭირო რომ ესე იგი ამ კლასის მისამართი ეწეროს აი ესე იგი config app folder-ში providers massive რო არის, ესე იგი აი აქ ეწეროს ამ კლასის მისამართი და ამ კლასს ასევე უნდა კონდეს ორი მეთოდი, register და boot მეთოდი. register მეთოდი და boot მეთოდი ეს რაღაც. ну register მეთოდში ნახეთ რომ მაგალითად შეიძლება service container-ის რეგისტრაციები გავაკეთოთ. ერთ-ერთი მთავარი გამოყენება service register მეთოდის ეგ არის და boot მეთოდი გამოიძახება მაშინ, როცა ყველა service provider-ი უკვე დარეგისტრირებული არის.
ანუ ყველა რეჯისტერი როცა უკვე გაშვებული არის, მაშინ ეშვება boot მეთოდი. boot მეთოდი აქამდე უკვე გამოყენებული გვაქვს ერთ ვარიანტში, აი მაგალითად აი ეს რაღაც რო გავაკეთეთ, view compose-ები რო გამოვიყენეთ. და ასე იგი როცა play-დი აი ესეთ welcome to-ს პროცედურა global name რაღაცას როაც მოითხოვს, ეს რაღაცას რო აძლევთ. გახსოვს ეგ? ანუ ეგ გვიწერია boot მეთოდში, ანუ ეს მეთოდი გამოიძახება, მაშინ როცა ყველა service provider-ის register მეთოდი უკვე გამოძახებულია და თვითონ აი ეს helper მეთოდებიც უკვე დარეგისტრირებულია და კიდე დამატებითია ესეთი ფუნქციონალი, აქ შეგვიძლია დავუშვათ blade-ი, დავაექსტენდოთ და კიდე ბევრი სხვა რაღაცის გაკეთება შეიძლება. ეგეთი რაღაცები უნდა გავაკეთოთ service provider-ის boot მეთოდში. მოკლედ ჩვეულებრივი კლასი არის ეს service provider-ი, რომელიც უნდა იყოს დარეგისტრირებული აი აქ app config-ში და უნდა კონდეს ორი მეთოდი, register-ი და boot-ი. ხო, იდეაში performance-ის გაუმჯობესების მიზნით, ესე იგი თუ აი შეგვიძლია ეს რაღაცა გავაკეთოთ, რომ ეს service provider-ი გავხადოთ deferred-ი, ანუ რას ნიშნავს ეგ, რომ ყოველთვის როცა request-ი შემოვა, ყველა აი ამ service provider-ის რეგისტრაცია ავტომატურად არ მოხდება. ანუ ყველა ამ კლასის register მეთოდი არ გამოიძახება ავტომატურად, უბრალოდ register-ი გამოიძახება. მაგრამ ესე იგი ეს რაღაცა მოხდება, რომ ხო, არა, register-ი არ გამოიძახება, თუ აი ესეთ defer properties დავამატებთ ამ service provider კლასში, რომელიც იქნება true. და ანუ ეს register-ი მოხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც რეალურად დაგჭირდება ესეთი ფუნქციონალი, ანუ აი ამ კლასის ობიექტი თუ სადმე დაგჭირდება, მაგ შემთხვევაში მოხდება ამ ფუნქციონალის შესრულება. ეს მოგონილი არის იმისთვის, რომ performance გაიზარდოს და ესე იგი აი ამდენი კლასის რეგისტრაცია ტყუილად არ მოხდეს, თუ არ გჭირდება, ასე ვთქვათ, performance-ი გავლენას არ მოახდენს ეს service provider. ერთადერთი რაც ამისთვის უნდა გავაკეთოთ არის, რომ defer-ი გავხადოთ true service provider-ის კლასის შეგეთ. აი ეგ წერია აქ, რომ ესე იგი register მეთოდში მხოლოდ service container-ის binding-ები უნდა გავაკეთოთ, კი არა. ანუ სხვა ფუნქციონალი register მეთოდში არ არის სასურველი რომ ეწეროს. ნუ აქ ეს არის artisan-ის კომანდი, service provider-ის კლასი რო შექმნა მარტივად და service provider-ების კლასები არის, ესე იგი app providers აი ამ folder-ში. ანუ იდეაში ყველა თვითონ Laravel-ის ერთადი ფუნქციონალიც აი მაგალითად router-მა რო იმუშაოს ზოგადად. ესეც კი service provider-ით ხდება ამის გაშვება. ეს არის იდეაში ამ provider-ის თავი ლოგიკა. ნუ ძირითადად ამას გამოიყენებ ხოლმე, როცა Laravel-ის რაღაც მოდულებს ჩააშენებ გარედან, აი მაგალითად ესეთი რაღაცა როცა დაგჭირდება, ნუ რეალურად კომპოზერით ძალიან ბევრი Laravel-ის მოდული შეიძლება გამოწერო და დაახენო, როცა რაღაც გარე ბიბლიოთეკას აინტეგრირებ Laravel-ისთვის, რომელიც არის შექმნილი, დაგჭირდება ხოლმე, რომ აი ამ app ფაილში დაამატო ესეთი რაღაცა და შეიძლება ფასადშიც დაგამატებინოს ესეთი რაღაც. ფასადები არ გითხრა, ხო რა?
ფასადები არის იდეაში ძალიან მარტივი რაღაცა, უბრალოდ რაღაც კლასის მოკლე სახელია რო წარმოიდგინო. ანუ მაგალითად აი ესეთი არსებობს cache ფასადი და ამ cache ფასადიდან ანუ როცა რაღაც მეთოდს გამოიძახებ, რეალურად ეს მეთოდი გამოიძახება, სადღაც რაღაცა cache კლასი არსებობს, რომელიც Laravel-ის შიგნით არის და ესე იგი იმ კლასის სრული მისამართი რო არ დაწერო ყოველ ჯერზე, უბრალოდ შეგიძლია ესეთ რაღაცა დაწერო cache-ი მხოლოდ და შემდეგ მეთოდი რაც იმ cache კლასს აქვს. კი, აქ უწერია. კი, ეს cache გლობალურად იქნება, თან ის არის, რა ქვია. აი აქ უკეთეს მაგალითად უნდა იყოს, მეცა. ხო, ანუ იგივე დაახლოებით იგივე რაღაცაა, რაც helper ფუნქციებია რა. ანუ მაგალითად აი views render-ი ორნაირად შეგვიძლია ერთი რაც ფასადი გამოვიძახოთ და ფასადიდან გამოვიძახოთ მე რაღაც make მეთოდი და მეორე შეგვიძლია რომ პირდაპირ view ფუნქცია გამოვიძახოთ. ფუნქციონალურად აი წერია რომ დაახლოებით ერთი და იგივეა. ну, გააჩნია რომელი ვარიანტი უფრო მოგწონს რა. დიდი პრინციპული განსხვავება ამ ორ შორის არ არის. თვითონ ეს ფასადები წინასწარ არის, თვითონ Laravel-ში არის დარეგისტრირებული, აი აქ არის სია, რომელ კლასს, ესე იგი რომელი ფასადი შეესაბამება, ესე იგი artisan, მაგალითად აი DB ფასადს რო ხმარობთ ჩვენ თავიდან. ამ DB ფასადის უკან არის აი ეს კლასი, რომელსაც თავის ცალკე რეპოზიტორი აქვს და ესე იგი აი აქ არის მთლიანი აღწერილი აი ამ კლასის ობიექტები. აბსოლუტურად აი ეს არის ამ კლასის ობიექტები, რაც მაგ კლასს გააჩნია. Good connections. Request response route. თითქმის ყველა ძირითადი ფუნქციონალი რაც არის Laravel-ის, ესე იგი ფასადების საშუალებითაც შეგიძლია რომ გამოიძახო. უბრალოდ მოკლე სახელი არის რაღაც კლასის რა და ესე იგი აი ამ ფასადიდან მეთოდს რო გამოიძახებ, უბრალოდ proxy-ს აკეთებს, ანუ რეალურად იძახებს ამავე კლასის მეთოდს იგივე სახელით. მეც არც არ აკეთებს ეს რა, ძალიან მარტივი რაღაცა. ну ფასადის შექმნა როგორ ხდება ახლა მაგას ატყულა აღარ იმოსვიდა იმიტომ რომ ამის შექმნა შეიძლება საერთოდ არასდროს არ დაგჭირდეს და თუ დაგჭირდება ძალიან ადვილია სარჩევია ეს კონტრაქტი არის კონტრაქტი არის იდეაში რო წარმოვიდგინო ინტერფეისი, ოღონდ ინტერფეისი შექმნილი თვითონ Laravel-ი რა ფუნქციონალს იყენებს იმ ფუნქციონალისთვის. აი მაგალითად Laravel-ის mail-ს როცა გზავნეს ამისთვის არის, ну, იყენებს რეალურად Swift Mailer class, რომელიც mail-ის გასაგზავნი mail-ის გასაგზავნი ის არის, როგორც ბიბლიოთეკა.
მაგრამ ანუ შენ თუ გინდა რომ ბავშვს არა Swift Mailer-ი გამოიყენო, არამედ რაღაც შენი აწყობილი რაღაცა, ამისთვის არსებობს Mailer ინტერფეისი და აი ამ Mailer ინტერფეისს თუ დაიმპლემენტირებ, ეს გაძლევს იმის გარანტიას, რომ ესე იგი Laravel-ის API რაც არის, იმ API-ს მოერგები და იგივე მეთოდები გექნება შენც და ანუ არაფერი არ აირება, ანუ Swift Mailer-ზე რო აწყო თავიდან და დაუშვათ მე გამოცვალოს შენი ბიბლიოთეკით, თქო იყოს აი ამ ესე იგი კონტრაქტის შესაბამისად, Mailer კონტრაქტის შესაბამისად, არაფერი არ აირება. ანუ იგივე ინტერფეისია ჩათვალე, ოღონდ აქვეა რა კონტრაქტი რა და თვითონ Laravel იქმნის აი ამ კონტრაქტებს. აქაც სია უნდა იყოს, ხო, აი ესე იგი თითოეული აი ამ ბიბლიოთეკა ქეშირებისთვის კი აქვს თავის რაღაც ბიბლიოთეკა, მაგრამ ეს ბიბლიოთეკა არის ამ კონტრაქტის შესაბამისად შექმნილი და შენ შეგიძლია შენ აი ინტერფეისზე ჩვეულებრივი მეტი არაფერი არ არის. ანუ ამ ესე იგი ინტერფეისს თუ დაიმპლემენტირებ, შენი ვარიანტი შეგიძლია ქეშირების გამოიყენო და არა ისაც Laravel-ს მოყვება. ესე შეიძლება კაი ხანი საერთოდ არ დაგჭირდეს ამის გამოყენებაც, რო იცოდე ეს რაღაც. მოდი ახლა აქ რაღაც ნაწილები გამოვტოვე მე წინა ლექციებიდან dependency injection-ი ვარ ვიცოდით, აი მაგალითად routing-ის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. ნახე, აი აქ ეს ვარიანტი უნდა იყოს ესეთი, რომელიც ახლა აი ნახე ეს რაღაცა გვაქვს, ეს არის route, რომელსაც აქ ესეთი მისამართი რაღაცა API users და მე დინამიური პარამეტრია ეს, ხო? აქ რაღაცა დაუშვათ user-ის ID იქნება სიტუაცია. აქ და Laravel ნახე ეს რაღაც აკეთებს. აქ ჩვენ ვეუბნებით, რომ ეს user-ი, აი ეს სვლადი, ეს არის, ესე იგი, აი ამ დინამიური პარამეტრის მნიშვნელობა იქნება ეს სვლადი, ხო? აქ რასაც ჩავწერთ /users შემდეგ, აქ რო 1-2-3 დავწეროთ, ეს user იქნება 1-2-3. არა, ესე იგი, აქ თუ ვეტყვით, რომ ეს user-ი არის, ესე იგი, მოდელი რეალურად. API user არის აი ეს მოდელი, ხო? model class-ი, რაც აქ შევქმნით, აი ეს. Eloquent-ის მოდელები რო ვნახეთ. თუ ვეტყვით, რომ ესე იგი, ეს user-ი არის აი ამ მოდელის ობიექტი, Laravel-ი ავტომატურად გააკეთებს ეს რაღაცას, რომ ბაზიდან აი ამ ID-ის მიხედვით დაგვისელექტებს ამ users და პირდაპირ user-იდან შემიძლია წავიკითხო იმ ჩანაწერის პროპერტიები. ანუ ეს user-ი იქნება უკვე არა ჩვეულებრივად 1-2-3, რასაც აქ ჩავწერთ. არამედ Eloquent-ის მოდელი იქნება და უკვე ბაზიდან დასელექტებული კონკრეტულად ის user-ი იქნება, სადაც ID უდრის, დავუშვათ ამ რაღაცა ეწერება იმას. აქ ერთი მომენტია ოღონდ რომ აი ამის, ესე იგი, ეს დინამიური პარამეტრის სახელი და აქ ცვლადის სახელი ერთმანეთს უნდა ემთხვეოდეს. ანუ აქ რო user წერია, აქაც user უნდა ეწეროს. ანუ ესეთი кейსი ძალიან ხშირად დაგჭირდება, ხო, რაღაცა ID-ის მიხედვით გინდა ბაზიდან ის ინფორმაცია წამოიღო პირდაპირ. ეტყვი რომ ესე იგი, ეს დინამიური პარამეტრი არის Eloquent-ის მოდელი და всё რა ეგ არის. ის ჩანაწერი ბაზიდან გააქვთ. ხო, აქ
ესეთი ვარიანტი, ამ ვარიანტში ეს იგულისხმება, რომ ID-ის მიხედვით უნდა დაასელექტოს. მაგრამ შენ თუ გინდა რომ სხვა პროფერტი, სხვა სვეტის მიხედვით დაასელექტოს, მაგალითად რაღაცა key-name-ით ან key-name-ით კი არა და დაუშვათ slug-ის მიხედვით ან სხვა რაღაცა სვეტის მიხედვით, ან mail-ის მიხედვით, ან username-ის მიხედვით, აი ესეთი მეთოდი უნდა შექმნა თვითონ რა ქვია მოდელის შიგნით, ესე იგი user მოდელის შიგნით get root key name და დააბრუნოს string-ად იმ სვეტის სახელი, რომელიც სვეტის მიხედვითაც უნდა წამოიღოს აი ამ მნიშვნელობის მიხედვით ინფორმაცია. რავი, სერვის პროვაიდერებზე და service კონტეინერზე მე მგონი უჩითამთ.